ბრენდის სლოგანით ყველაფერი ნათქვამია. გემრიელად დაწყობილი ბიზნესის სამაგალითო შედეგის შესახებ კი ახლა ვიტყვით, როგორია ლიდერი ქალის კრეატივი და თანაბრად გადანაწილებული პასუხისმგებლობა მრავალმხრივ საქმიანობაზე. რამდენიმე წამში გავიგებთ მამოტივირებელი ნარატივით რომა ჯელატოს დამფუძნებელი თამარ უდესიანი. მოგესალმებით თამარ, უღმესი მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის, ქალების ნარატივში გაერთიანებისთვის. პირველად ხართ დღეს ჩვენთან და ამიერიდან ხშირად უნდა გაერთიანდეთ სხვადასხვა გამარჯვებით. ცხადია. მოგესალმებით თქვენსა, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მადლობა მოწვევისთვის. გილოცავთ ახალ სტუდიას. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ჩემი ფეხი თქვენს სტუდიაში. დარწმუნებული ვარ, კეთილიც იქნება და ტკბილიც. ძალიან კარგია სწორედ ის წამოწყება, რომელიც ახლა უნდა განვიხილოთ და ის უკვე შედეგი, რომელიც ასევე უნდა განვიხილოთ და საამაყოა. ის რაც ჩვენ ყველას გვჭირდება, არის ბევრი სიყვარული და შეიძლება ცოტა ნაყინიც. აი ძალიან მომწონს თქვენი სლოგანი. სლოგანი გამორჩეულია. ამ ცხელ დღეებში განსაკუთრებით გვჭირდება, რა თქმა უნდა, ნაყინი. და ისედაც არა მხოლოდ ცხელ დღეებში ყოველს ძალიან გვიყვარს. სწორედ ნაყინის სიყვარულმა ხომ არ განაპირობა რომა ჯელატოს ჩამოყალიბება? კი, ნამდვილად ნაყინის სიყვარულმა ჩამოყალიბა. ნაყინის სიყვარულმა შექმნა ამ კომპანიის დაფუძნება, ესე ვთქვათ, დაიწყე თავიდან, ესე ვთქვათ, 2008 წელს აბსოლუტურად ნულიდან დაიწყეთ აღნიშნული ბიზნესი. საწყის ეტაპზე განვიხილავდით რამოდენიმე სხვადასხვა ბიზნეს იდეას, თუმცა საბოლოოდ მაინც არჩევანი ნაყინის წარმოებაზე და რეალიზაციაზე შევაჩერეთ. რადგან აბსოლუტურად სრულად პასუხობდა ჩვენს მოთხოვნებს, რომ საქმეს, რასაც საფუძველს ჩაუყრიდით, ყოფილიყო აუცილებლად პირველ რიგში სასარგებლო, სასიამოვნო და ადამიანებისთვის მოეტანა დადებითი ემოციები. და ფერადითა. ხო, რა თქმა უნდა. ფერადი და ძალიან გემრიელი. როდის იყო ეს ბიზნეს იდეა, როდის გაჩნდა და რამდენ ხანში გახდა სწორედ ასეთი პოპულარული რომა ჯელატო? ეს ბიზნეს იდეა 2008 წელს შეიქმნა, თვითონ კომპანიაც 2008 წელს ჩამო აყალიბეთ. მაგრამ საწყის ეტაპზე საკმაოდ დიდი გამოწვევების წინაშე დავდექით. რა იყო მთავარი გამოწვევა, რომელიც გადალახეთ? ერთია რეალიზაცია პროდუქტის, მეორეა წარმოება. როგორც აღმოჩნდა, ეს წარმოების პროცესი საკმაოდ რთული ტექნოლოგიური პროცესი აღმოჩნდა და რთულად ჩამოსაყალიბებელი ეს ყველაფერი. საჭირო იყო ხარისხიანი პროდუქტის შეთავაზება მომხმარებლისთვის და საიდან უნდა მოგვეტანა ეგ ყველაფერი, თუ არა იტალიიდან, სადაც ნაყინის წარმოების ყველაზე მაღალი კულტურაა. აქედან გამომდინარე მოგვიწია იტალიაში იტალიურ ტექნოლოგიებს დაუფლებოდით და შემდეგ ეს ყველაფერი ჩამოგვეტანა საქართველოში და დაგვენერგა. ჩვენს გასახარებლად. რა თქმა უნდა. თამარ, ძალიან მნიშვნელოვანია, სწორედ აი ამ სირთულეების დროს ხომ არ გიფიქრიათ, რომ ყველაფრისთვის თავი დაგენებებინათ და სხვა საქმე წამოგეწყოთ? იყო ასეთი კრიზისული მომენტი? კი, ნამდვილად იყო. პანდემიის პერიოდი ისევე როგორც ყველა ბიზნესისთვის ჩვენთვისაც ძალიან რთული აღმოჩნდა, მაგრამ მაინც არ დავიხიეთ უკან, არ დავიშურეთ არც დრო, არც ენერგია, არც რესურსი, არც ადამიანური და არც არანაირი რესურსი, რომ ბიზნესი გადაგვერჩინა და ფეხზე დამდგარიყავით თავიდან. რამდენი ადამიანია გაერთიანებული რომა ჯელატოში? ამ ეტაპზე დასაქმებული ყავს 20 ადამიანი, გვაქვს ერთი საწარმო და ორი ფილიალი, საიდანაც ხდება ნაყინის რეალიზაცია. თავად რამდენად ხშირად აგემოვნებთ თქვენივე ნაყინს? თითქმის ხშირად, თითქმის ყოველ დღე ხშირად. ანუ რომელია ფავორიტი ნაყინი დამფუძნებლის დანახული თავი და ყველაზე გემრიელი ნაყინი? ჩემთვის კენკრა და მარწყვი. ჩემი გემოვნება ქონია. თამარ, თქვენ ახსენეთ ახლა რთული პერიოდი თქვენს ბიზნესში. ნუ არა მხოლოდ ყოველთვის ხდება ეს ბარიერული აღმართვები საქმიან გზაზე და არა მხოლოდ საქმიან გზაზე, თუმცა არის ის კრიზის მენეჯმენტი გამომუშავებული, რომელიც ლიდერ ქალს აუცილებლად აქვს. როგორ ამხნევებთ საკუთარ თავს წეროთ რთულ პერიოდში? აი რა არის ის ძალა, რომელიც აუცილებლად ახდენს მობილიზებას თქვენი თავისაც, გუნდისაც, ხარია და ისევ შედეგზე გადიხეთ? ალბათ დისციპლინა პირველ რიგში, ორგანიზებულობა. თუმცა გამოწვევებია, ქმნის იმის შესაძლებლობებს, რომ განვითარდეთ, ასე რომ გამოწვევების გარეშე შეუძლებელია განვითარება და გარკვეულწილად გარკვეული გამოწვევები აუცილებელიც არის და სასარგებლოც. როგორ ამხნევებთ გუნდის წევრებს? პირველ რიგში კრეატიული შეხვედრები ხშირი. კი, რა თქმა უნდა, ყოველკვირეულად გვაქვს შეხვედრები. გვყავს ძალიან ერთმუშტად შეკრული გუნდი, სადაც თითოეულმა გუნდის წევრმა კარგად იცის თავისი ფუნქცია, მოვალეობები, კარგად აქვს გაცნობიერებული თავისი არსი ორგანიზაციაში და თავისი კომპეტენციებიც კარგად იცის. შესაბამისად არც გვიჭირს, ესე ვთქვათ, თან შეხვედრის დროს ნაყინის დაგემოვნებაც მიმდინარეობს. კი, აუცილებლად. ყველაზე კარგი პროფესიული მიმართულება არის დაგემოვნება, რა თქმა უნდა, დეგუსტაცია და ვთქვათ ასე. ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი პროფესიული არჩევანი პირველადი. რა იყო ის ბავშვების ოცნება პროფესიული თამარისთვის, რომელმაც დღევანდელ დღემდე მოიყვანა?
ბავშვობის ოცნებისგან განსხვავებით საკმაოდ, ესე ვთქვათ, განსხვავებული პროფესია ავირჩიე საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ თავიდან მინდოდა გამხდარიყავი ექიმი, რატომღაც ბოლოს მივხვდი, რომ არ დადგებოდა ჩემგან. ოჯახის წევრების რჩევა იყო? არა, ოჯახის წევრები მსგავს საკითხებში არ ერეოდნენ, ყოველთვის ჰქონდა თავისუფალი არჩევანის საშუალება. ბოლოს მივხვდი, რომ ჩემგან ექიმი ნაკლებად გამოვიდოდა, ესე ვთქვათ. რა მიგახვედრათ ეს თამარ? ალბათ ტექნიკური საგნების სიყვარულმა უფრო. და შემდეგ როგორ განვითარდა? ექიმი არა. მაშინ რა შეიძლებოდა რომ გამოვსულიყავი, რა თქმა უნდა, ის რაც ყველაზე მეტად მომწონდა და ეს იყო მათემატიკა, ტექნიკური საგნები უფრო და ჩავაბარე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, მათემატიკისა და კომპიუტერული მეცნიერების ფაკულტეტზე. დავამთავრე, ამის შემდეგ იყო ACCAC, პროფესიონალურ ბუღალტერთა ინსტიტუტი, სადაც გავიარე 8 წიგნი და დღეს უკვე გახლავართ. თავისუფალი უნივერსიტეტის MBA სტუდენტი კი ბატონო. ძალიან მნიშვნელოვანია მუდმივად განვითარებაზე ზრუნვა, ცხადია და ეს მუდმივი მიმართულებების ძიება, რომელიც შემდეგ წარმატებამდე აუცილებლად მიგვიყვანს და როდესაც საკუთარი საქმე გვიყვარს, აუცილებლად ვახცევთ წარმატებას, ხო? რა არის ის მიზანი, რომლისკენაც დღეს მიდიხართ, ეს დასახული მიზანი და დავალება საკუთარ თავს რომ მიეცით? ჩვენი მიზანია შეუქმნათ მომხმარებლებს, ჩვენს მომხმარებლებს მუდმივად ამაღლებული განწყობა ვიზრუნოთ, ესე ვთქვათ. ეს კარგად გამოგდით კომუნიკაციაში. კი ბატონო, ვცდილობთ ნამდვილად და იმედია გამოგვდის კიდევაც. ასევე გეგმავთ სამომავლოდ წარმოების გაფართოებას. როგორც უკვე აღნიშნე, მიმდინარე წელს წარმოდგენილი ვართ ორი ფილიალით და წელს გამომდინარე იქიდან, რომ მაინც პოსტპანდემიური პერიოდია და რეაბილიტაციის პერიოდს უფრო დავარქმევდი მიმდინარე წელს. მხოლოდ ერთი ახალი ფილიალი პროფესიული არჩევანი გამოგატკვეთ. ნამდვილად წელს მხოლოდ ერთი ახალი ფილიალის გახსნით შემოვიფარგლებით, თუმცა მომავალი წლისთვის უკვე გვაქვს საწარმოს გაფართოება გეგმაში და ასევე საქართველოს დიდ ქალაქებში ფილიალების გახსნა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რეგიონებზე გასვლა ძალიან მნიშვნელოვანია, დარწმუნებულია მომხმარებელი იქნება აღფრთოვანებული. დღეს რამდენი სახეობის ნაყინს თავაზობთ მომხმარებელს? დაახლოებით 24 სახეობის ნაყინი გვაქვს ამ ეტაპზე, რასაც თავაზობთ. გარდა ამისა გვაქვს კიდე საშუალება ჩამოსასხმელი ნაყინი ვაწარმოოთ და ესეც შევთავაზოთ არა მარტო ჩვენს ფილიალებს, არამედ ვართ ასევე კორპორატიული კლიენტები და ვართ B2B ბაზარზეც წარმოდგენილები. ასევე ხართ სუპერმარკეტების ქსელი, ზღაპარის გენერალური დირექტორიც. ეს კიდევ სხვა მიმართულებაა, მაინც მიუხედავად იმისა, რომ გაყიდვებზე ორიენტირებული ორივე, სულ სხვა მართვა სჭირდება. 35 ფილიალია ზღაპარი, ხო, საქართველოში, რეგიონებზეა გათვლილი, რა თქმა უნდა. ორივე ბიზნესის წარმატებულად მართვა, სწორედ იმის გათვალისწინებით, რომ ორივე განსხვავებულ მიზანს ემსახურება და სულ განსხვავებულ კონცეფციასაც პრინციპში, ნაყინი სულ სხვა კონცეფციით, როგორც თავად აღნიშნეთ, და ზღაპარი უკვე სულ სხვა. აი, როგორ ახერხებთ საკუთარი თავის მობილიზებას იმაზე, რომ არ მოაკლოთ არც ერთ ბიზნეს ყურადღება და გამოიმუშაოთ ის მენეჯმენტი, რომელიც ასევე სასარგებლო იქნება პროფესიული მიმართულებებისთვის? არ არის მარტივი, ნამდვილად საკმაოდ რთულია, თუმცა სწორედ შერჩეული გუნდის წევრებით და სწორედ განაწილებული ფუნქცია მოვალეობების საშუალებით შესაძლებელია ამ ყოლაფრის ერთდროულად კეთება. როგორც ერთ ასევე მეორე ორგანიზაციაში, ან როგორც ზღაპარში ასევე რომა ჯელატოშიც, ყავს შეკრული გუნდი, სადაც თითოეულმა გუნდის წევრმა კარგად იცის თავისი ფუნქცია მოვალეობების შესაძლებლობები, გათვითცნობიერებული აქვს თავისი არსი ორგანიზაციაში და შესაბამისად მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა მოუხადო თვითონ ჩემი გუნდის წევრს გაწეული შრომისთვის, მრავალწლიანი 8 წლისთვის და ერთგულებისთვის. გადაუხადეთ მადლობა გუნდის წევრებს, ეს კიდევ უფრო მეტი მოტივაცია იქნება მათთვის დარწმუნებული ვარ და კიდევ უფრო მეტი შემართებით მიხვალთ მიზნამდე. როდის შეუერთდით სწორედ ზღაპარს? ზღაპარს შეუერთდი 2006 წელს, ფაქტიურად მაშინ, როცა პირველი ზღაპარი გაიხსნა, თუმცა მანამდე იყო ბიზნესი, ოღონდ არ იყო ზღაპარის ბრენდით წარმოდგენილი. 2006 წელს ზღაპარს შეუერთდი ბუღალტრის პოზიციაზე, შემდეგ ვიყავი ფინანსური დირექტორი, დღეს ვარ გენერალური დირექტორი უკვე. აი, თქვენ ამ ხელა გამოცდილებით, აუცილებლად მინდა რომ შევაფასოთ ეს ფინანსების მართვა, რამდენად დიდი პრობლემაა დღეს საქართველოში და უნდა ისწავლებოდეს თუ არა ეს პატარა ასაკიდან, ბაღის ასაკიდან, როგორც გვაქვს არაერთი მაგალითი საერთაშორისო მასშტაბით. რა თქმა უნდა, ფიქრობ რომ უნდა ისწავლებოდეს ბაღის ასაკიდან, თუნდაც გამომშავებული უნდა ქონდეს ადამიანს საკუთარი ფინანსების მართვა, თუ არ შეუძლია, მით უმეტეს ვერ შეძლებს კომპანიის ფინანსების მართვას. აქედან გამომდინარე აუცილებელი და მნიშვნელოვანია ამის სწავლა. თქვენ როდის ისწავლეთ ფინანსების მართვა?
როდის იყო ეს ცოდნა უკვე პრაქტიკაში გადმოტანილი? ნამდვილად არ მახსოვს, ალბათ თავიდანვე იყო ეს ცოდნა ბავშვობაში. კარგი, სუპერმარკეტების ბაზარი საკმაოდ კონკურენტულია ჩემი აზრით. კი. რა არის ის განმსხვავებელი ნიშა, დავარქვათ ასეთი? სადაც წარმატება მოდის ზღაპარის არეალში. კი ბატონო, მინდა აღვნიშნო, რომ კონკურენცია კაპიტალიზმის არსია, შესაბამისად აუცილებელი პირობაა ერთ-ერთი, რომ ჯანსაღი კონკურენცია აუცილებელი პირობაა და პირიქით არ უნდა გაშინოდეს კონკურენციის და კონკურენტის პირიქით. ხელს უწყობს განვითარებას და ხელს გვიწყობს ჩვენც ასევე არ დავჯერდეთ მიღწევას და მუდმივად ვიყოთ მოწოდების სიმაღლეზე და გადავინაცვლოთ ახალ საფეხურებზე. ნიშა, რომელიც ჩვენ ბაზარზე გამოგვარჩევს, ესე ვთქვათ, და ჩვენი მიზანი, ესე ვთქვათ, რაც არის კომპანიის, ეს არის ის, რომ მომხმარებელს დღევანდელ თანამედროვეობაში მაინც დროის დეფიციტიდან გამომდინარე ყველას აქვს დისკომფორტი. ჩვენ ვთავაზობთ მომხმარებელს, რომ ერთ სავაჭრო სივრცეში შეიძინოს მისთვის სასურველი ნებისმიერი პროდუქტი ხელმისაწვდომი ფასით და ხარისხის მაღალი გარანტიით. აქაც, რა თქმა უნდა, მომხმარებლის განწყობაზე ვზრუნავთ და მუდმივად ვცდილობთ, რომ ვიყოთ გამორჩეული როგორც მომსახურებით, ასევე გვაქვს ხშირად გამოკითხვა მომხმარებლების და მაქსიმალურად ვითვალისწინებთ მათ თხოვნებს, მოთხოვნებს, შენიშვნებს და აზრებს. საკუთარ თავს რას თხოვთ ახლა და რა არის ის მთავარი მოთხოვნა, რომელიც დაუსახეთ საკუთარ თავს უახლოეს მომავალში? ამ ეტაპზე სწავლის დასრულება. აუცილებლად განვითარებაზე ორიენტირდი და ზრუნო. თუმცა, ამდენი საქმის ფონზე, განვითარებაზე ორიენტირის ფონზე და სწავლის ფონზე ძალიან მნიშვნელოვანია ეს მიმართულება, რომელიც ყოველთვის უნდა გქონდეს დღის წესრიგში. ასევე განტურთოთ ასევე მნიშვნელოვანია, მე ვფიქრობ, იმისთვის, რომ წარმატებას მივახციოთ საქმეში, თუ არ არის მოდუნებული ორგანიზმი ხანდახან, თუ არ გვაქვს რესტარტის საშუალება ტვინის შემთხვევაში, მაშინ უკვე საქმეც არ გამოდის. თქვენთვის რა არის ყველაზე დიდი განტვირთვა და როდის ახერხებთ ამას ასე დატვირთული სამუშაო გრაფიკის ფონზე? ბოლო ერთ წელია თავისუფალი დრო ძალიან ნაკლებად მაქვს, თუმცა მაინც განტვირთვას ვახერხებ უკვე ოჯახში, ბავშვებთან ერთად. კიდევ ერთი სამსახურია ოჯახში. რამდენი ბავშვის დედა ბრძანდებით? სამი შვილის დედა ხარ. ეს კიდევ ცალკე პროფესიული მიმართულებაა. სამზარეულოს დრო რჩებათ? მეტნაკლებად კი. თავარია მონდომება, რომელიც ყველაზე მეტ აპლოდისმენტებს იმსახურებს სამზარეულოში მონდომების შემდეგ. ყველაფერი გამორჩეული? არა, ვერ ვიტყოდი ყველაფერი გამორჩეულია თქო მაგას, მაგრამ ნუ ალბათ გამომდინარე ჩემი მშობლიური კუთხიდან, ალბათ კუბდარი. როგორი მაგის აღძრული ნარატივი გამოგვივიდა ნაყინიდან კუბდარზე გადანაცვლებით? კი ბატონო, ჩვენ და დავგეგმოთ ერთი კიდევ ასეთი კულინარიული გადაცემა და ნარატივიც. სამომავლო გეგმა როგორია თქვენი? დაგვიტოვეთ ის პირობა, რომელსაც აუცილებლად მოვიკითხავ ქალების ნარატივში ძალიან მალე. ზღაპარის კუთხით სამომავლო გეგმებს რაც შეეხება, მიმდინარე წელს დაგეგმილი გვაქვს 8 ახალი ფილიალის გახსნა, მომდევნო კვირაში ვხსნით ყვარელში, ასევე ძალიან მალე გავხსნით გორში, ახალციხეში, ქუთაისში. ეს არის მიმდინარე წლის გეგმები, რაც ესე ვთქვათ, უკვე პროექტი არსებობს ამის და რასაც უკვე ვახორციელებთ. რაც შეეხება უფრო გრძელვადიან პროექტებს, რა თქმა უნდა, იქაც განვითარებას გეგმავთ და ვცდილობთ ვიყოთ მუდმივად მოწოდების სიმაღლეზე. თავარი დეგუსტატორები ალბათ ბავშვები არიან რომა ჯელატოს შემთხვევაში, ხო? თავისთავად ბავშვები და ბავშვების მშობლები, კი ბატონო. კიდევ რა არის ის მნიშვნელოვანი მიმართულება, რომელიც თქვენთვის არის სწორედ ის მიზანი? მე ძალიან მიყვარს ყოველთვის გამახვილება იმაზე ყურადღების, როდესაც ვხედავ შედეგს, ამ შედეგის ფონზე აუცილებელია მივიღოთ ის мотиваცია, რომელიც შემდეგი შედეგის მიზანს გვაძლევს, ხომ ასეა? თქვენ შემთხვევაში არის ძალიან ბევრი მიმართულება, რომელიც შედეგზე გასულია, რა თქმა უნდა, საამაყო პროექტებით დაგროვილია და მაინც არ ჩერდებით და ვაგრძელებთ კიდევ მიმართულებების დამატებას. აი ამდენი გამოცდილების ფონზე თქვენთვის პირადად როგორც დამფუძნებელს რა არის ის სამაყო მიმართულება, რომელიც ყველაზე მეტად თქვენ გეამაყებათ? შეიძლება ყველაზე წარმატებული არ იყოს, თუმცა ის გარდატეხის ზუსტად იმ შრომის ხარჯზე, რომელიც გაწიეთ ამ თუ იმ პროექტის მიმართულებით, არის თქვენთვის ყველაზე შრომატევადიც, ყველაზე სამაყოც და შეიძლება ჯგუის სასწავლებელიც რაღაც ეტაპზე? გამოარჩევთ რომელიმე პროექტს ასე? გამოარჩევ, რა თქმა უნდა, ეს არის
რთულია პროდუქტის შექმნა ზოგადად და ჩვენც ძალიან დიდი და საკმაოდ შრომატევადი გზა გავიარეთ იმისთვის, რომ შეგვექმნა ის პროდუქტი, რაც დღეს ბაზარზე არის წარმოდგენილი, ისე ნაყინზე ვისაუბრებ. ნაყინი, მადის აღმძვრელი. იმიტომ რომ ნამდვილად ნატურალურ ნედლეულზე მზადდება და გახლავთ აბსოლუტურად ბუნებრივი ინგრედიენტებით და ნატურალურ ნედლეულით დამზადებული პროდუქტი, რომელიც გამორჩეულია, ესე ვთქვათ. ნამდვილად გამორჩეულია რომა ჯელატო ფერებით, აი ჩვენ გვაქვს საშუალება რომ დავათვალიეროთ თან კადრები, გემოვნებაც რა თქმა უნდა კარგი გვაქვს და არაერთხელ დაგვიგემოვნებია. ძალიან ბუნებრივია რომ ცხადია, ჩვენ გვიყვარს რომა ჯელატოს და გვიყვარს ის თქვენი სამომავლო მიმართულებებიც, რომელიც ასორტიმენტის გაფართოებას და გამრავალფეროვნებას გულისხმობს. ძალიან მნიშვნელოვანია რომ გავერთიანდით ქალების ნარატივის არეალში. მე მინდა სამოტივაციო ფრაზა დავუტოვოთ დამწყებ ბიზნესმენებს, ქალებს, რომელსაც საკუთარი თავი უნდათ რომ წარმოაჩინონ სხვადასხვა მიმართულებაში და საკუთარი თავი იპოვონ ამა თუ იმ წარმატებულ საქმიანობაში. რა არის ის მოტივატორი მთავარი? თავარია მონდომება, არ შეუშინდნენ გამოწვევებს და იყონ მუდმივად მოწოდების სიმაღლეს და ყველაფერი გააკეთონ იმისთვის, რომ მიიღონ სასურველი შედეგი. სვანეთში საიდუმლოების დროც გრჩებათ სასურველ შედეგთან ერთად? განსაკუთრებული სენტიმენტები გვაქვს სვანეთთან დაკავშირებით ქართველებს. სამწუხაროდ ნაკლებად. შეგვიძლია რომა ჯელატო სვანეთშიც აღმოვაჩინოთ ცოტა ხანში, ხომ ასე? ცოტა რეგიონებზე გათვალიერებთ. კი ბატონო. ყველა გეგმავ თქვი, აბსოლუტურად ყველა გეგმავ თქვი. ქალბატონო თამარ, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის და ქალების ნარატივში გაერთიანებისთვის. მე ვიმედოვნებ, რომ ხშირად ვიქნებით ასე მეგობრულად. ძალიან წარმატებულ და მნიშვნელოვან პროექტებზე მამოტივირებლად გაერთიანებულების წესს გაერთიანების არეალში და არამხოლოდ ვაგრძელებთ მეგობრობას აქტიურად. მადლობა მოწვევისთვის, კიდევ ერთხელ წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. თავარია კომფორტულად იგრძენით თავი და ახლა უკვე ხშირად ვიქნებით გამოჯობისზე ორიენტირებით. რომა ჯელატოს დამფუძნებელი ერთ-ერთი რეგალიით, რომა ჯელატოს დამფუძნებელი თამარ უდესიანი სტუმრობდა გადაცემას. ქალების ნარატივი დაგვპირდა უკვე რომ ბევრი გამარჯვებით გვესტუმრება კვლავ ქალების ნარატივის არეალში და ძალიან ბევრი საამაყო გვექნება.